მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვაქვს ტრენინგის დღე და როგორც ყოველთვის ჩვენი პარტნიორებისათვის, უფრო ძირითადად ახალი პარტნიორებისათვის, თუმცა ვინც ძველი არის და დიდი ხანია ჩვენი ინვესტორია, მათაც უკვე აინტერესებთ ხოლმე ის პრინციპები, როგორ შეიძლება ვიმუშაოთ, რომ პარტნიორული პროგრამით ჰქონდეს გამომუშავება იქამდე, სანამ იქნება დივიდენდები, სანამ გავალთ ბირჟაზე და ასე შემდეგ. ეს კითხვები მუდმივად ისმევა, იმიტომ რომ დღეს არის თუ ავიღებთ მაგალითად საქართველოში ძალიან დიდი მოთხოვნა დასაქმების კუთხით, დიდი მოთხოვნა შემოსავლების კუთხით და არა მარტო საქართველოში, არამედ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩვენი პარტნიორები, ინვესტორები გვეხმიანებიან, სწავლობენ, ესწრებიან ამ ტრენინგებს და ასეთი სახით იწყებენ, ასე ვთქვათ, პარტნიორულ ურთიერთობას კომპანიასთან. რატომ არის ასეთი ინტერესი? იმიტომ რომ რეალურად შემოთავაზებები, შემოსავლები, მარკეტინგის სისტემა 2014 წლიდან არის აწყობილი სისტემა. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პლატფორმაზე, Skyward Content-ის პლატფორმაზე არასოდეს არ ყოფილა შეფერხება არც ანაზღაურების კუთხით, არც ბონუსების კუთხით, ხო? და ამის გარდა სულ არის სიახლეები, ეხლაც გვაქვს ძალიან დიდი სიახლე, არის ასეთი სააქციო, ასე ვთქვათ, გამოცხადებული გათამაშების სახით შეუძლიათ პარტნიორებმა ისეთ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა, რომ ბონუსებიც გაზრდილი სახით მიიღონ, სხვა ჯილდოები მიიღონ, მოგზაურობა მიიღონ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის პლატფორმაზე. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამას პრეზენტაციაზე ვისაუბრეთ, პრეზენტაციაზე გავამახვილებთ ყურადღებას და დღეს ჩვენ, როგორც ყოველთვის, გვინდა იმ პირველ ნაბიჯებზე ვისაუბროთ, რომლის მეშვეობითაც ნებისმიერი ახალი პარტნიორი ასეთი მარტივი, 4 მარტივი ნაბიჯით შეიძლება რომ წინ წავიდეს, უკვე დაიწყოს ორგანიზაციის შექმნა, პარტნიორების მოზიდვა, ინვესტიციების მოზიდვა და აქედან გამომდინარე ამ ჩატარებულ სამუშაოში მიიღოს ბონუსი. პირველი, რაც ყველაზე მთავარია, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და ახალ პარტნიორებს მინდა აუხსნა, რომ ეს სისტემა რითიც მუშაობს, Skyward Community, ორი მიმართულებით შეიძლება განავითაროთ. ერთი არის პირადი მოწვეული და მოზიდული ინვესტიციების ბონუსი, თქვენ რო ქონდეთ მაქსიმუმი, ეს არის 15%. შეგიძლიათ პირადად დაპატიჟოთ ადამიანები, პირადად გააკეთებინოთ რეგისტრაცია და თქვენს პირადად ესეთი სისტემა ქვია ამას, პირადი მოზიდული ინვესტიციების შემთხვევაში 15% დაგერიცხებათ. ეს არის ძალიან საინტერესო და ვისაც აქ იმის უნარი, რომ ახალი ადამიანები დაპატიჟონ, ძალიან კარგია შემოსავლის კუთხით. ასე ვთქვათ, მაღალი ანაზღაურება გაქვთ და მეორე არის უფრო გრძელვადიან ბიზნესზე გათვლილი სიტუაცია. შეიძლება რომ ადამიანი თუნდაც ერთი მოიწიოთ, ასწავლოთ, რომ შემდეგ მან იგივე გააკეთოს, ასაც თქვენ აკეთებთ და აქ უკვე საფუძველი ეყრება, რეალურად ეყრება საფუძველი გრძელვადიან სამსახურსაც, ინვესტიციებს და უფრო მეტი გარანტიები ბიზნესის არსებობს, აი ამ სიღრმე ქვია ამას, ხო? სიღრმეზე განავითარო ორგანიზაცია, შექმნა შენი გუნდი, შემდეგ ორგანიზაციათ აქციო ეს, ყველა სასწავლო გახდე ტრენერი მათი და ასე შემდეგ. პრეზენტაციები ჩაუტარო, ტრენინგები ჩაუტარო და ასეთი სახით განავითარო შენი გუნდი, ხო? აი მაგალითად 4 ნაბიჯიან სისტემაში ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა უნდა ახალ პარტნიორს. ყველაზე მთავარი რაც არის, თუ ჩვენ გვინდა სისტემის შექმნა, როგორ შეიძლება დავიწყოთ ეს? პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება. ამ შემთხვევაში ახლა სლაიდზე თქვენ ხედავთ დაპატიჯების პირველ ნაბიჯს, სადაც შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ან პირდად ვეპატიჟებით, ან მაგალითად ლიდო გენერაციის პროგრამით მუშაობს დღეს საქართველოში, არა მარტო საქართველოში, უცხოეთში, ევროპაში, ჩვენი პარტნიორები, სხვა პარტნიორებიც, ხო? და ძალიან კარგად მუშაობს ეს სისტემა. აი ამ დაპატიჟებაში შეგვიძლია იგივე გულისხმოთ, რომ შეიძლება პირველი ნაბიჯი გავაკეთოთ უცხო ადამიანთან, შეიძლება რეკომენდირებულ ადამიანთან, შეიძლება ნაცნობთან, ახლობელთან, ნაცნობთა სიიდან ვინც არის და ლიდო გენერაციიდან მოსული, ასე ვთქვათ, ადამიანი, დაინტერესებული პირი, ვისაც ჩვენი პროექტი აინტერესებს, ძალიან საინტერესოა მასთან მუშაობა და ასეთი ადამიანები სხვათა შორის აი ამ პროგრამაში რომ შემოდიან,
ირადად მე მაგალითად WhatsApp-ის ნომერზეც გიწერენ ხოლმე და იმას უკვე აქვს თავისი შეკითხვები, ესე იგი პატარა ვიდეოს მასალას გაეცნო, ზოგი უფრო მეტად შედის მაგალითად სპეციალურ არხებზე და იქ ეცნობა უფრო სიღრმისეულად და უკვე ისეთი შეკითხვები აქვს ხოლმე, რომ ფაქტიურად ძალიან გამარტივებულია უკვე მასთან მუშაობა. არ არის საჭირო თქვა ნულიდან დავიწყოთ მასთან ურთიერთობა, რომ გავაგებინოთ რა პროექტზე არის საუბარი. თვითონ რამდენადაც დაინტერესდა, უფრო მეტი აქვს ინფორმაცია ვიდრე ჩვენ გონია, ხო? ამიტომ პირველი ნაბიჯი ასეთი გლობალურად შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ პირველი ნაბიჯი ვისთან, როდის, როგორ და რა დოზით შეიძლება იყოს მასთან ჩატარებული. მაინც ყოველ შემთხვევაში პირველი ნაბიჯი ითვლება დაბადება ადამიანთან შეხვედრის დაგეგმვამ და ასეთი სახით დაიწყება შემდეგ ურთიერთობები. რაც შეეხება მეორე ნაბიჯს, მთავარი რა არის მეორე ნაბიჯში, რომ მეორე ნაბიჯი ნიშნავს განსაზღვროთ, ვინ არის ის ადამიანი, პიროვნება, ვისთანაც ჩვენ ვიწყებთ, ასე ვთქვათ, ამ თემაზე საუბარს. ვინ არის ეს ადამიანი? არიან ადამიანები, რომლებსაც მხოლოდ ონლაინ რეჟიმში უყვართ ინფორმაციის გაცნობა და შეგიძლიათ მისამართები მისცეთ YouTube-ის არხზე, ოფიციალურ გვერდებზე, საიტებზე, სოციალურ ქსელებში და რაც მთავარია ჩვენ საიტზე, ხო? შეგიძლიათ მხოლოდ მისამართები მისცეთ და მათ ეს მოწონთ. არიან ადამიანები, ვისაც უყვართ თვითონ მოძიება, არიან ადამიანები, რომლებსაც უყვართ უბრალოდ ესაუბროთ და თქვენგან მოისმინოს პირადად, ასე ვთქვათ, პირველი წყაროდან მოისმინოს სრული ინფორმაცია. ამას ქვია უკვე პრეზენტაცია. თუმცა ჩვენ მაინც ვიცდით ხოლმე, რომ მეორე ნაბიჯი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ მას მივაწოდოთ ინფორმაცია ისეთი დოზით, რომ ჩვენ არ დავიღალოთ. Ну, თუ ასე ვიტყვით ახლა, არ დავიღალოთ, თუმცა არც დაღლის არ გვეშინია და არც შეხვედრების ჩატარების, უბრალოდ კარგია, როდესაც გაეცნობა და მხოლოდ მერე მიდის უკვე ჩვენ შორის დიალოგი, იმიტომ რომ უკვე გასაგებია, რომ აქ რა თემაზე იქნება ლაპარაკი, ხო? როდესაც ისმება კითხვა, ეს რა არის და არის თუ არა რეალური პროექტი, ხო? ეს ნიშნავს, რომ იმას არაფერი არ უნახავს და უწევს მერე ადამიანს, ცოცხალ ადამიანს უწევს მასთან მტკიცება, რომ ეს ნამდვილად ეს არის და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში შეხვედრის პროცესში მაინც იმაზე იხარჯება დრო და ენერგია, რაზედაც არ უნდა დაიხარჯოს. ასე რომ ფიქრობ, ეს ჩემი აზრია, რომ ფიქრობ, რომ ადამიანს თეორიული მასალა, ვიდეო მასალა რამენაირად უნდა მიხვდეს, რომ ის გაეცნოს ამას, ან ჩვენ ვაძლევთ და ну, сейчас ситуас გამოვიყენებ, მაგრამ ვაკონტროლებთ, რომ რამდენად გაეცნო ამ მასალას, რამდენად და ასეთი სახით შემდეგ ვიწყებთ იმაზე ფიქს, როგორ შევხვდეთ, სად და ეს იქნება ონლაინი თუ ოფლაინი, თუ სადაც იქნება, როგორ შედგება ეს შეხვედრა და რა თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. სადა ყველაზე სწორი მიმართულება მინდა გეცხა. თუ მაინც და მაინც ცოცხალი პრეზენტაცია უნდა ამ პოლიტიკური სიტუაციების გამო არისო, არ ვატარებთ ჩვენ ცოცხალ პრეზენტაციებს, თუმცა Zoom-ში, მაგრამ ამ კვირის ბოლოს ფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ჩავატაროთ ეს პრეზენტაცია და თუ მაგალითად თქვენ უკვე გეყოლებათ ისეთი სტუმარი, რომ გინდათ, რომ მას გააგებინოთ ჩვენი პროექტის შესახებ, უკვე შეგიძლიათ მოამზადოთ, წინასწარ დაბადეთ ამ პრეზენტაციაზე და შეკვირაობით ვატარებთ ხოლმე ჩვენ და ამ კვირას გეგმავთ, რომ ჩატარდება. ხო, და ამიტომ ამ კვირას დაასრულოთ, ვთქვათ, ეს სტუმრები აი ამ პრეზენტაციას და უკვე გამოგივათ, ესე იგი პირველი ნაბიჯი რომ დაპატიჟეთ და მეორე ნაბიჯი რომ ბოლომდე აკონტროლოთ, რომ ეს ადამიანი ამ ვებინარს დაესწროს. ეს იქნება ვებინარი, ან იქნება მაგალითად Zoom-ის პლატფორმაზე ჩატარებული პრეზენტაცია, ხო? შეიძლება ეს იყოს. და ასეთი სახით, ასე ვთქვათ, ასეთი სახით შეიძლება მივაწოდოთ ინფორმაცია, ხო? და უკვე რამდენადაც ის ASM მოისმეს, ხო, ასეთი სახით მოისმეს, უკვე საინტერესოა, იმიტომ რომ Zoom-ში ჩატარებულ პრეზენტაციაზე მას შეუძლია კითხვებიც კი დასვას. ასე ვთქვათ, შეიძლება პირად შეხვედრაზე არ მოგიწიოთ არაფერი საპრეზენტაციო მასალის მიცემა და კითხვებზე პასუხის გაცემა, რამდენადაც ეს ცოცხალი პრეზენტაცია ჩვენთან უკვე დაგეგმილია. ასე რომ მეორე ნაბიჯი მაინც ითვლება რომ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ უნდა მიიღოს ინფორმაცია სრულფასოვანი თქვენმა კლიენტმა. რას ეხება მესამე ნაბიჯი, ხო? მესამე ნაბიჯი არის, მეგობრებო, უკვე შემდეგი ზარი მის მერე, როდესაც ჩვენს კლიენტს აქვს უკვე დაბადებულია, უკვე გაცნობიერებულია ყველა ის მასალები, რაც
ჩვენ მივაწოდეთ და ჩვენ ამაში უნდა ვიყოთ დაწუნებული, რომ ის არის უკვე მსათამისთვის, რომ გავაკეთოთ შემდგომი ზარი, რაზე რომ გავარკვიოთ მისი დამოკიდებულება ამ თემის მიმართ. თუ დავინახეთ, რომ არის ინტერესი ძალიან დიდი, თუმცა შეიძლება დღესაც კი არა, ძალიან ბევრი არის ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ რაღაც ფანტასტიკაზე ვლაპარაკობთ, ხო? თუმცა ჩვენი რეალური პროექტებიდან გამომდინარე, უკვე შეიძლება, რომ არ დაგვჭირდეს მტკიცება, რომ ეს არსებობს, არ დაგვჭირდეს ამ მტკიცება, ამიტომ პროექტები არსებობს უკვე რეალური, ამიტომ მოკლედ რომ ვთქვათ, აი ამ მეორე შეხვედრის შემდეგ, აი ამ მესამე ნაბიჯზე უკვე იმ ზარზეა ლაპარაკი, რომ ჩვენ მოვილაპარაკებთ რა კონკრეტულ საკითხებზე შეიძლება შეხვედრა. ამ კონკრეტულ საკითხში იქნება აუცილებლად ნაბიჯი რეგისტრაციის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა უბიძგოთ ამის კი ჩვენს ახალ კლიენტს, ადამიანს, რეგისტრაცია რაც გვაძლევს, რეგისტრაცია გვაძლევს იმას, რომ მას შეუძლია ერთი რომ თქვენგან მოისმეს და მეორე ოფიციალური წყაროებიდან, ოფიციალური საიტიდან, ოფიციალური დოკუმენტაციით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მას შეუძლია ამას ყველაფერს გაეცნოს. თუმცა, როდესაც მარტო უშვებთ უცხო ადამიანს, რომ დარეგისტრირდი, შედი პლატფორმაზე, ასე გააკეთე, ისე გააკეთე, ხანდახან ეს ადამიანები იმ წუთში ამას არ აკეთებენ, ზოგს კარნახიც არ უყვარს, ზოგ ადამიანს შეიძლება სურვილი დიდი ქონდეს, რომ შემოუერთდეს პროექტს, მაგრამ როდესაც კარნახობენ, რომ ეს გააკეთე, ის გააკეთე, ეს უფრო ასე ვთქვათ, რაღაც ბარიერს უქმნის და ბლოკავს ადამიანს, ამიტომ აქ არის ძალიან, ასე ვთქვათ, დასაცავია საზღვრები იმ კუთხით, რომ ამ კლიენტის სურვილში ჩვენ რაღაცა ზედმეტი ჩარევა არ შევიტანოთ, ხო? ამიტომ ვცდილობთ ხოლმე, რომ ამ ადამიანს რა მიმართულებითაც აქვს ინტერესი, იმ მიმართულებით ვესაუბროთ და შემდეგ გადავიყვანოთ სხვა ეტაპებზე, ხო? ძალიან საინტერესოა საერთოდ, მე ვთვლი, რომ ეს 4-ნაბიჯიანი სისტემა არის ძალიან ეფექტური ჩვენ კომპანიაში. ამის იქეთ არ არის საჭირო სხვა ნაბიჯების გაკეთება, თუმცა თუ ადამიანი არის დაინტერესებული, ვერ მიმაღებინათ გადაწყვეტილება, რომ გააკეთოს ინვესტიცია. რეგისტრაციის გადაწყვეტილება ძალიან მარტივია, იმიტომ რომ არის უფასო ეს რეგისტრაცია და პირიქით ეხსნება ყველა კარები ადამიანს და თითქმის ყველა დათანხდებათ, რომ დარეგისტრირდეს, შემდგომი ნაბიჯია მთავარი, გააკეთა თუ არა, გააკეთებს თუ არა ეს ინვესტიცია, სინამდვილეში უნდა თუ არა რომ რომელიმე პაკეტი შეიძინოს, ხო? თუმცა პაკეტების კუთხითაც მინდა თქვა აქვე, რომ არის ძალიან დიდი არჩევანი, არის მინიმალური შესატანიც და ნებისმიერი გადახდილი ინვესტიცია არის მომგებიანი მისთვის, იმიტომ რომ ის უფრო ახლოს მიდის კომპანიასთან და უფრო უახლოვდება იმ მიზნებს, რაც კომპანიას აქვს, თუნდაც იმ მინიმალური შეტანით, ხო? ყოველ შემთხვევაში მას ეს აინტერესებს, ასე გამოდის, ხო? ნერდ ინვესტიციას ადამიანი არ გააკეთებს, ხო? ეხლა ყველაზე მთავარი ის არის, რომ რა გვაქვს მაგალითად ჩვენ გასაკეთებელი, როდესაც ადამიანმა ეს ნაბიჯი უკვე გადადგა. ისე იგი, ეს გახდა უკვე პარტნიორი, რომელთანაც უფრო მეტი სამუშაოა ჩასატარებელი, ვიდრე იყო კლიენტი. ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ თქვენ თუ აკვირდებით თქვენს გარშემო, ხო? კომპანიაში არის ბევრი ინვესტორები, გაუკეთებიათ ინვესტიციები ერთხელ, ორჯერ, ხუთჯერ, ათჯერაც გაუკეთებიათ. Ну, ვიღაცას მხოლოდ ერთხელ გაუკეთებია, ხო? და რატომ არის, რომ სისტემაში ჩაბმა ამ ადამიანების არ ხდება თუ ვერ ხდება? რატომ ვერ ერთვებიან სისტემაში ყველანი? Ну, ყველა ახლა 100%-ით ყველგან ყველა არ იქნება, რა თქმა უნდა. მაგრამ პროცენტულად რომ დავაკვირდეთ, ხო? Skyward Community-ის პლატფორმაზე ყველაზე ნაკლები არის იმ ადამიანების რიცხვი, შედარებით ინვესტორების რაოდენობასთან, ხო? რომლებიც ინტერესდებიან, რომ ამ სისტემაში იყვნენ და იმუშაონ. თუმცა დაინტერესება ძალიან კარგია, მარკეტინგი მშვენიერია, შემოსავალი არის, ყოველთვის არის თუ კი იმუშავებ, ხო? ყურადღება არაკლია ჩვენს პარტნიორებს, ასე ვთქვათ, ხო? ჩართული არის მართლობითი საბჭო, მუდმივად ტარდება სისტემაში პრეზენტაციები, ვებინარები, ტელეხიდები, უყურადღებოდ არჩება არავინ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც არ ხდება სისტემაში ისეთი რაოდენობის ჩართვა, როგორიც ზოგადად შეიძლება სხვა კომპანიებში ხდებოდეს. რა არის ამის მიზეზი? მე ვფიქრობ, რომ აი ეს პროგრამა, რომელსაც დუპლიკაცია ქვია, ეს დუპლიკაციის პროგრამა ძალიან კარგად უნდა ქონდეს გამოყენებული თითოეულ სპონსორს თავისი ახალი გაფორმებული პარტნიორისათვის. და თუნდაც რომ დავიწყოთ აი ამ 7 ამოცანით,
პირველი შვიდი ამოცანა, რომელიც შენ გევალება როგორც სპონსორმა განახორციელო შენს ახალ პარტნიორთან, ხო? პირველი რა არის, რომ ჩვენ უნდა გავაკვირდეთ ეს ადამიანი რა მიზნებით არის მოსული ჩვენ კომპანიაში. ხანდახან რეგისტრაცია არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ადამიანი რეგისტრირდება მხოლოდ იმიტომ რომ დაათვალიეროს, ეს არავის არაფერში წინასწარ იყოს, ამიტომ მნიშვნელოვანია ამ დროს სპონსორის როლი ახალ პარტნიორთან გაარკვიოს რა არის მისი მიზანი რეგისტრაციის, რა არის მისი მიზანი ამ კომპანიაში მოსვლის, ხო? რა გეგმები და მიზნები შეიძლება ჰქონდეს ამ ადამიანს კონკრეტულად ჩვენ თემასთან დაკავშირებით. მე რა რომ დარეგისტრირდა, ეს არაფერს არ ნიშნავს. შეიძლება გაიგო ინფორმაცია და იქ დამთავრდა, ასე ვთქვათ, მისი მიზნები ჩვენთან დაკავშირებით. ამიტომ ეს აუცილებელია გავარკვიოთ. თუ კი ჩვენ შევატყვეთ ადამიანს, რომ ინტერესი აქვს, ესე იგი ამ ადამიანის მიმაგრება სისტემასთან არის მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ არ მივაქცევთ ამას ყურადღებას, არ შევეხმიანებით, არ დავეკონტაქტებით, თუნდაც აი ამ შვიდ ამოცანას არ ამოხსნით მასთან ერთად, ხო? გამოდის, რომ ეს ადამიანი მაინც რჩება HR-ში, ცოტა ხანი იყურებს და შემდეგ უკვე წავა და რაიმე სხვა საქმიანობას მოძებნის, იმიტომ რომ ალბათ დაინახოს ადამიანმა რეალური სამსახური, რა უნდა აკეთოს მან აქ. ეს არის ყველაზე მთავარი, ხო? მეორე, რაც შეეხება ნაცნობთა სიას და ასე ვთქვათ, ხო, სახელების სიას, ასე ვთქვათ, ბაზა შევქმნათ იმ ადამიანებისა, ვისთან ერთადაც ჩვენ ამ თემაზე ვილაპარაკებთ, ვიმუშავებთ და ერთად დავგეგმოთ, ასე ვთქვათ, მომავლის გეგმებს. ყველაზე მთავარი ის არის, რომ თუ მაგალითად ახალ ადამიანს აქვს, თუ აქვს თვითონ ეს ემოცია, რომ იმ წუთში უნდა რომ გააგებინო სხვასაც, რომ თვითონ გახდა ასეთი დიდი კორპორაციის ინვესტორი, ეს ერთი მიმართულება, მაგრამ შენ თუ აძლევ დავალებას, რომ ის აუცილებლად უნდა შეადგინოს სია, იქიდან უნდა დაიწყოს მე ამ ხალხთან რეკვა, დაბადება და ასე შემდეგ, ძალიან ბევრ ადამიანს ეს პროცესები არ მოსწონს. ამიტომ რომ არ დავაფრთხოთ ჩვენი ახალი პარტნიორი არ შევაშინოთ და რაღაცა ისეთ იმაში არ გადავიყვანოთ, რომ შემდეგ სულ გადაიფიქროთ ჩვენთან მუშაობა, ამიტომ საჭიროა გავარკვიოთ მისი მიზნები და ისის თუ რა მეთოდით უნდა მას ჩვენთან მუშაობა. ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ ამას გავარკვიოთ, ხო? მასთან ერთად დამგეგმოთ დრო, რა დრო შეიძლება გამოვყოთ ჩვენს, მე მაგალითად ამ ახალ პარტნიორსაც რა დრო იქნება, რომ შეთანხმებულად ჩვენ და მან ერთნაირად, ასე ვთქვათ, გავხარჯოთ ეს დრო და ეს ენერგია, რაც შეეხება მუშაობას. ყოველთ რომ დაიხარჯოს დრო, ხო? ამიტომ აი ამ დროის დაგეგმარებასთან დაკავშირებით უცებ მიხვდება სპონსორი, მისი პარტნიორი რა განწყობით და რა განზრახვით არის კომპანიაში. თუ ამ ადამიანმა მხოლოდ დატოვებული, მოტოვებული რაღაცა 1 საათი და 2 საათი, ასე ვთქვათ, დაგეგმა თქვენთან შეხვედრებში და მუშაობაში, ეს ნიშნავს, რომ ის სერიოზულად არ მიუდგება ამ საქმეს. თუ ის ფიქრობს, რომ რაღაც დრო გამოანთავისუფლოს, რომ ჩასვას ეს საქმე, ეს უკვე სერიოზული დამოკიდებულების ნიშანია, ხო? უკეთ უნდა დავაკვირდეთ ჩვენს ახალ პარტნიორს აი ამ ამოცანების მეშვეობით, რა განწყობა და რა განზრახვა აქვს კომპანიას Kyworld Community-თან დაკავშირებით. თუ თქვენ აქ აღმოაჩინეთ სერიოზული განზრახვა, არავითარ შემთხვევაში არ მიატოვოთ ეს ადამიანი და არავითარ შემთხვევაში არ, ასე ვთქვათ, არ დატოვოთ უყურადღებოდ. პირიქით, თქვენ მასთან ერთად აკეთებთ ყოველდღიურ გეგმას, თუ რას უნდა რა დროში მიაღწიოს ამ ახალმა პარტნიორმა, რომ თქვენ დაგეგმოთ მასთან ერთად პრეზენტაციაც, დაგეგმოთ დაპატიჟებებით შეხვედრებზე, ხო? შემდეგ როგორ უნდა მიაღწიოთ ყურადღება ამ პარტნიორებს ეს დაგეგმოთ და უკვე მასთან ერთად ძალიან საინტერესო იქნება შედავებების დამუშავება ერთად გაიაროთ, იმიტომ რომ როგორც ახალ პარტნიორს აქვს შედავებები და სულ ყველაფერზე კითხვა უნდა რომ პასუხი უნდა რომ მიიღოს, ასევე შეიძლება ეს ადამიანი ერთ წელიწადზე მეტი იყოს საქმეში, მაგრამ მასაც კონდეს ასეთი ძალიან ბევრი შეკითხვა, იმიტომ რომ არ ქონია ასეთი შემთხვევა რომ ამ შეკითხვებზე ემუშავა, ხო? მოკლედ აი რო ვთქვათ, ეს შვიდი ამოცანა ამომწურავი მიდგომებია და საკითხებია ჩვენს ახალ პარტნიორთან, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია გავიაროთ აი ეს მანძილი რეგისტრაციიდან ინვესტიციამდე, ხო? და უკვე ყველაფერს გავარკვევთ. რაც შეეხება მიზნებს, მიზნების დაგეგმარებაში აუცილებელია იყოს კონკრეტიკა. გასაგები უნდა იყოს მისი მიზანი. შეიძლება ჩვენ ბევრი ვალაპარაკოთ, მან მოყვეს თელი თავისი ცხოვრება და ისტორია,
ჩვენ ეს არაფერში არ გჭირდება და უნდა შეგვეძლოს რომ დროულად გავაჩეროთ რომ საქმეზე ილაპარაკოს ადამიანმა. ეს ნიზანი მისი გაზომვადი უნდა იყოს აუცილებლად რომ გავიგოთ მისი ნიზნის ძირითადი პრინციპი რა არის. უნდა იყოს მიღწევადი, არ უნდა ფრინავდეს ღრუბლებში და კოსმოსში, არ უნდა გეგმავდეს წასვლას, იმიტომ რომ რეალურად თუ მისი მიზანი არ არის მიღწევადი, სადღაც დასაწყისში შეიძლება ჯეროდეს ადამიანს ამ მიუღწეველი მიზნის, მაგრამ რაღაცა ეტაპზე ის ამ იმედს დაკარგავს და ისე და ასე და ჩამოშორდება ისევ კომპანიას, ხო? ასევე დღევანდელობაში მის ცხოვრებაში უნდა იყოს აქტუალური ეს მიზანი, ხო? და აუცილებლად უნდა იყოს შეთანხმებული მისიასთან, კომპანიის მისიასთან, თუ კითხვა რავაზე ლაპარაკობთ, ეს ასეც იქნება. და რა თქმა უნდა, უნდა იყოს დროში ჩასმული. იმიტომ რომ უსასრულოდ არც ქაიმოს კომუნიტში და არც სხვაგან უსასრულოდ არავინ არ მუშაობს და არავის არ აქვს რაღაც ილუზიები, რომ ეს არის უსასრულობაში. დღევანდელი დღე, ყვანინდელი დღე, მუშაობის პროცესი, გრძელვადიანი სამსახური, ორგანიზაციის შექმნა და ეს არის მაგალითად ასე ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი სიტუაცია, ხო? თუ მაგალითად ჩვენ კიდევ ლაპარაკობთ მიზნებზე, მასთან აუცილებელია ჩვენ დამოკონკრეტოთ დროში ჩავსვათ და რა უნდა გავაკეთოთ. უნდა ჯერ გრძელვადიან მიზანი დავაწერინოთ, ვათქმევინოთ, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ მიცოდეთ, რას ხედავს, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ახალი პარტნიორის ხედვას თქვენ ითვალისწინებთ მუშაობის პროცესში, ხო? რას ხედავს ის 5 წლის მიზანში? შემდეგ 1 წლის მიზანში, შემდეგ 6 თვის მიზანში, 1 წლის მიზანში და 1 კვირის მიზანში რას ხედავს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ მას, როგორია ხედვა. აი ამ ნაწილში, სხვათაშორის პატარ-პატარა მიზნების დაგეგმარების ნაწილში, აი აქ არის, ხო? საჭიროა თუ არა საერთოდ ამის დაგეგმარება, როგორ არ არის საჭირო, ხო? აი სწორედ იმიტომ არის ეს კითხვა დასმული, რომ აი ამ ნაწილში ჩვენ ხვდებით, თუ კი ადამიანს აქვს დიდი ხედვა, დიდი მიზნების ხედვა, ესე იგი მას შეუძლია ეს პატარა ნაბიჯები გააკეთოს, ხო? ზოგი საერთოდ აცდენილია ხოლმე, ძირითად თემას აცდენილია ხოლმე აი ეს მიზნებიც და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ეს პირველადი შეკითხვები, პირველადი სამუშაო სწორედ იმას ემსახურება, რომ სწორედ ემსახურება იმას, რომ რეალურად ვიცოდეთ ვისთან რა უნდა დავგეგმოთ. თუ ეს არ არის ერთი ადამიანი და არის 10, წარმოიდგინეთ თქვენ როგორ შეიძლება ესე ზეპირად მათთან ერთად მუშაობა, თუ თვითოულ შინაარსი და მიზანი ჩვენ არ ვიცით, ხო? ამისათვის არის საჭირო ჩამოვწეროთ ჩვენთვის, ჩამოვწეროთ პარტნიორები გრძელვადიანი და მოკლევადიანი მიზნები, რომ ჩვენ ვიცოდეთ რაზე უნდა ვიმუშაოთ მათთან თვითოულ შეხვედრაზე. რომ თუ იქნება საერთო შეხვედრა, რა უნდა მივცეთ საერთო, თუ იქნება ინდივიდუალური შეხვედრა, რა უნდა მივცეთ ინდივიდუალურ შეხვედრაზე ჩვენს პარტნიორს, ხო? აი სამშოვარი, ამიტომაც არის საჭირო ასეთი გრაფიკის გაკეთება, რომ ჩვენ ეს ყველაფერი გქონდეს ჩაწერილი, ხო? და რა თქმა უნდა, აუცილებელია მიზნებში ჩვენი ძირითადი პრინციპები გავაცნოთ და იდეოლოგია კომპანიის, რომ თუ კი შენ გინდა გქონდეს შემოსავალი სერიოზული, და თქვენ კარგად იცით, რომ მარკეტინგული სისტემით, ახალი სისტემით ექსპერტებს აქვთ გამამაგებული და გასამაგებული ბონუსები და უფრო მეტიც კიდევ, და შეიძლება არ ქონდეთ ბონუსი, მაგრამ ქონდეთ ექსპერტის, ტოპ ექსპერტის და ექსპერტის შემოსავალი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიზნებში ჩვენ აუცილებლად მასთან ერთად დავგეგმოთ ნაწილ-ნაწილ დავგეგმოთ რა არის ერთი თვის მიზანი, რომ ის იქნება სწავლება, ტრენინგები და ასე შემდეგ სპონსორთან ერთად. მერე 10 ძირითადი გაყიდვა, როგორ უნდა გააკეთოს, მაგრამ 10 გაყიდვა, რომ ორი კვირის განმავლობაში გადავიდეს ლიდერის რანგზე, ხო? ეს უკვე კარიერის დასაწყისია და მან ეს უნდა იგრძნოს. ასევე დაგეგმეთ თანმიმდევრული ქმედებები, როდესაც როგორ უნდა მიაღწიოთ აი მაგალითად მასტერის ოსტატის რანგს თქვენს კარიერაში, ეს აუცილებელია რომ გავაკეთოთ, და როგორ უნდა მივეხმაროთ სამ ადამიანს იმისათვის, რომ ლიდერის რანგთან მივიდეს. გამიგეთ? ესე იგი, ეს რაც შეეხება ლიდერს და მასერს, და ორი თვის შემდეგ უკვე გუნდთან ერთად მუშაობის შემთხვევაში როგორ მიდის სწავლება დუპლიკაციის, როგორ უნდა ჩართოთ სისტემაში ეს ადამიანები,
როგორ უნდა გასწავლოთ, როგორ გახდეს ლიდერი გუნდში და თვითონ როგორ უნდა შექმნას ლიდერები გუნდში და როგორ უნდა მიეხმაროთ სამ ლიდერს მიაღწიოს ოსტატის წოდებას. აი ეს არის ისეთი პატარა ელემენტარული ნაბიჯები, რომელიც შეიძლება ნებისმიერ ჩვენს პარტნიორთან გავაკეთოთ, ნებისმიერთან, თუ კი რა თქმა უნდა მის მიზნებში განვითარება, კვალიფიკაციები და წინსვლა არის დაგეგმილი. თუ მასთან ეს დაგეგმილი არ არის, ამერი აზრი არ აქვს, მეგობრებო, დროის ხარჯვას მინდა გითხრათ. ეს მნიშვნელოვანი საკითხები უნდა გაიგოთ პარტნიორთან ერთად. პერსონალური პირადი ქსელი როგორ უნდა გავაკეთოთ. შემდეგი თემა. იმისათვის, რომ ჩვენ წარმატებას მივაღწიოთ, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, როგორ შექმნათ ის პატარა ორგანიზაცია, საიდანაც დიდი ორგანიზაცია დაიბადება. ეს ყველაფერი არის ადამიანური რესურსების ნაწილი. თქვენ გაგიგიათ, რომ დღევანდელ ორგანიზაციებში, სამსახურებში არსებობს მთელი HR-ის სამსახურები, სადაც იყვნენ კადრებს, მერე მათ გუნდებში აერთიანებენ, მერე განყოფილებებში ანაწილებენ, შემდეგ აქედან არჩევენ საკვანძო ადამიანებს, ამ საკვანძოებით კიდევ გუნდს ქმნიან და აი ეს არის გუნდი, რომელიც შემდეგ მასთან ერთად უკვე გეგმავენ ახალ საქმიანობას და ასე შემდეგ. აი ეს გუნდი მინიმუმ, მეგობრებო, 5-დან 7 ადამიანამდე უნდა იყოს, იმიტომ რომ აქედან შეიძლება დარჩეს 3, მაგრამ ეს 3 იქნება ძირთადი, ან შეიძლება დარჩეს 7-ივე. შეიძლება 7-ივე დარჩეს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ გუნდის შექმნის პროცესი, როგორ მიმდინარეობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? ამ გუნდის შექმნის პროცესი. იმისათვის, რომ ეს ადამიანები გაერთიანდნენ ჩვენ გუნდში, ჩვენ აუცილებლად უნდა ამოვარჩიოთ ისინი. სად უნდა ამოვარჩიოთ? ჩვენი ბაზიდან. ეს არის ადამიანების რესურსების ბაზა, საიდანაც ჩვენ დავიწყებთ ამ ხალხის არჩევას. ეს არის, მეგობრებო, ბაზა, რომელიც ძალიან ძვირად ფასობს დღეს, მინდა გითხრათ, და თუ კი თქვენ ერთხელ მაინც გაგიკეთებიათ ცხოვრებაში თქვენი კომუნიკაციების ბაზა, იქ მინიმუმ 40 წელზე ზევით ადამიანს 800-ზე მეტი პირადი ნაცნობი ყავს. პირადი 800-ზე მეტი. და თუ ამ 800-ს გავამრავლებთ კიდევ თუნდაც მინიმუმ 2-ზე, ეს იქნება უფრო დიდი ციფრი და ეს ნიშნავს, რომ თქვენს გარემოცვაში ეს ადამიანები ნამდვილად არსებობენ. ამიტომაც საჭირო რომ დავჯდეთ და აი ამ სიასთან უნდა სერიოზულად ვიმუშაოთ. იმიტომ რომ არის ხალხი, რომელიც ჩვენ საერთოდ არ გვახსოვს, არიან ადამიანები, რომელიც არ გვახსოვს, არა მარტო როგორც კლიენტები, არამედ როგორც პარტნიორებიც არ გვახსოვს ხანდახან. როცა დიდი ჯგუფი არის და ძალიან ბევრი ადამიანი პარტნიორი იკარგება იმის გამო, რომ მას ყურადღება არ აქვს, ამიტომ ძალიან ყურადღებიანები უნდა ვიყოთ ჩვენ ისეთ სისტემაში ვიმუშაოთ, ხო? საიდან იწყება ჩვენი წარმატებები? როგორ ვფიქრობ, საიდან იწყება? სწორედ აქედან, ელემენტარული ნაბიჯებიდან. შევადგინოთ და მოვიძიოთ ბაზა კონტაქტების, გამოვყოთ ადამიანები ჯგუფებად თქვენი სიიდან, გავახორციელოთ ტელეფონზე ზარები. საიდან რასფეროდან შეიძლება იყოს მოყვანილი ადამიანები აი ამ კონტაქტების სიაში? ვინ არის ეს ხალხი? ეს არის კონტაქტები ადამიანებთან, ვისთანაც ყოველდღიური საუბარი და ურთიერთობა გაქვთ. ეს არის სპორტისა და სხვა ყოველდღიურად დაიხართ. წახვიდეთ შეგულებაში, იქ გაიცანეთ, ეს არიან ადამიანები. ასევე გაქვთ სოციალური ქსელები, იქ გაიცანეთ, ხო? ან რომელიმე სხვა ქსელები გაქვთ, ხო? და იქიდან იცნოთ ამ ადამიანებს, დამატებული გაქვთ, ხო? ან სამ კურსებზე დადიხართ, ტრენინგებზე დადიხართ, ან ყოფილი სამუშაო ადგილი, სადაც თქვენ იყავით. იქიდან შეიძლება ადამიანების მოყვანა. ქვენი თანაკლასელები თეატრში რომ დადიოდით ერთად, კინოთეატრებში რომ დადიოდით, ფოსტაში რომ დადიოდით და გქონდათ ჰობი, სადაც თანამოაზრეები ყავდათ გაერთიანებული, ხო? იგივე არის საკუთარი ოჯახი, ნადესავები, კონცერტები, ექიმები, იურისტები, მეგობრები, ბანკები, რესტორნები, სამუშაო ბაღი, სკოლა და ასე შემდეგ. ბაზის შედგენისათვის ძალიან დიდი რესურსი გვაქვს თვითონ ჩვენთანაც, ამიტომ არ უნდა დაგეზაროთ, რომ ეს ბაზა შეადგენოთ, მეგობრებო, ხო? ყველაზე საუკეთესო სტარტი, ეს არის ივარჯიშოთ თქვენს ოჯახში. ყველაზე საუკეთესო სტარტი ეს არის. ივარჯიშოთ საკუთარ ოჯახში, შემდეგ გააგრძელეთ. პირდაპირ არ არის საჭირო დაუკავშირდეთ იმ ადამიანებს, რომ ისინი ვინც დიდები არიან, ვინც სიაში პირველები გიწერიათ,
ხო, ეს არის უდიდესი შეცდომა, როდესაც გამოუცდელი პარტნიორი უკავშირდება პირველად ისეთ სტრატეგიულ ადამიანს, რომელიც შეიძლება იყოს რეალური თქვენი აქ, ასე ვთქვათ, ინვესტორთა შორის იყოს, რეალური ინვესტორთა შორის. ამიტომ ამ შეცდომას უნდა უშვებთ, სანამ არ მიიღებთ თვით დამაჯერებელი, სანამ არ იქნებით დარწმუნებული თქვენს არჩევაში და ასევე ზუსტად ეცოდინებათ, როგორ უნდა აწარმოოთ მოლაპარაკებები. ეს არის საუკეთესო დასაწყისი, მინდა გითხრათ. ამიტომ მაგასთან დაკავშირებით ასევე მინდა ვთქვა, რომ დრო ყოველთვის უნდა ქონდეს გაწერილი და დაგეგმილი და ერთი მნიშვნელოვანი Google-ის ფორმა არსებობს, ასეთი ფორმა, სადაც ჩვენ შეგვიძლია შევავსოთ თითოეული საათი და წუთი დღეების განმავლობაში კვირაში და ჩვენ დავინახავთ აქ რამდენი თეთრი უჯრა დაგვრჩება ცარიელი. თუ ჩვენ აქ უჯრები ცარიელი დაგვრჩება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამდენი უჯრა და ამდენი საათი ჩვენ თავისუფალი დრო გვაქვს. რასაც ხანდახან ადამიანი არ აღიარებს, შეიძლება დღეში ერთად გილას არის წასასვლელი და ნიუმერად გამოდის, რომ სულ 10 საათი და 12 საათი თავისუფალი და მხოლოდ ერთხელ გადის სახლიდან. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ აი ასეთი სახით უნდა გამოვიკვლიოთ, რამდენი გვაქვს დრო ჩვენ, რამდენი დრო გვაქვს. ეს იმისათვის გვჭირდება, რომ ზუსტად ვიცოდეთ, რა დრო უნდა დავხარჯოთ, რა დრო უნდა დავხარჯოთ ამ სამუშაოს ჩატარებისთვის. თუ იმ სამუშაოებს, რაც ჩვენ ახ ჩამოთვალეთ და უფრო მეტიც კიდევ სისტემატიურ მუშაობაში ჩავაყენებთ, აი ამ პროცესებს, რა არის ეს პროცესები, რომ უნდა დავგეგმოთ დრო, რომ უნდა ჩავატაროთ პირადი პრეზენტაციები, უნდა დავარეგისტროთ ახალი ადამიანები და დავპატიჟოთ ვებინარებზე, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე. ასევე უნდა მიაღწიოთ, რომ რაოდენობა, ხალხის რაოდენობა ვებინარებზე სერიოზულად გაზარდოთ და იმუშავეთ ადამიანებთან რეგულარულად. შეხვდით ბიზნეს პარტნიორებს თქვენი სტრუქტურების. ჩართეთ ეს ადამიანების სწავლებაში და სისტემაში, სადაც თქვენი მარკეტინგი გაქვთ უკვე შემუშავებული. იმიტომ რომ რეალურად ეს მარკეტინგი აუცილებლად იმუშავებს, გამომდინარე კიდე რომ რეალურად უკვე მუშაობს ხო სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა სისტემაში. ჯამში საბოლოოდ რა იქნება? მიაღწევთ თქვენ წარმატებას, კარიერას და ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვიტავთ თქვენ ფინანსურ პრობლემებს. კი ბატონო, აქ არის ასახული გეგმა, როგორი შეიძლება იყოს მეგობრებო სისტემა, რომელშიც ჩვენ დავპატიოთ ადამიანებს. აი ესენი ჩვენი ახლობლები და ნაცნობები არიან, შეიძლება საერთოდ უცხოებიც იყვნენ, მაგრამ დააკვირდით, თელი ეს სისტემა ერთმანეთზე არის გადაჯაჭული და თითოეული ადამიანის ინტერესი არის თავისი წარმატები სხვასაც წარმატება მოუტანოს. ამასაც შეუძლია მოუტანოს აქ წარმატება, ამას შეუძლია ამას მოუტანოს წარმატება და ასე შემდეგ. ეს ქსელი გვიჩვენებს ჩვენ, რომ თუ ჩვენ დუპლიკაციას გავაკეთებთ ჩვენი ქმედებებს, აი თქვათ ეს ხარ შენ, ხო? აქეთ ამ მიმართულებაზე დუპლიკაციას აკეთებ, ამ მიმართულებაზე დუპლიკაციას და რეალურად, ხო? იმ მეორებენ იმას, რასაც თქვენ აკეთებთ და იმიტომაც არის ესე ფერები ასახული, რომ ეს ადამიანები თუ ამას გამოიმეორებენ, იქაც ისეთივე წარმატება იქნება, როგორიც ქონდა თქვენ. ასევე არის პირადი რჩევები მოცემული, როგორი ურთიერთობები უნდა იყოს, როდესაც ქსელის მშენებლობას იწყებს ორი პარტნიორი, A და B მაგალითად, ხო? რა უნდა იყოს მათ შორის ყველაზე მთავარი? მათ შორის ყველაზე მთავარი არის ურთიერთგაგება, ხშირი კომუნიკაცია, პრინციპულობა მათი შრომისა და მოღვაწეობის და რაც მთავარია, საუბარი ისე უნდა აწყოს ორმა ადამიანმა, საუბარი, რომ მათ ერთმანეთად იცოდნენ, როგორ იმუშაონ, რაზე ილაპარაკონ, როგორ ჩაატარონ პრეზენტაციები, როგორ დაპატიჟონ და ასე შემდეგ. აი ეს თუ კი თქვენ პარტნიორს შეუქმნით კომფორტულ გარემოს, კომფორტულ ბიზნეს გარემოს, სადაც შეიძლება რომ მათ იმუშაონ, აუცილებლად იქნება შედეგები წარმატებისკენ. ეს არის კომფორტული გარემო. ამ გარემოში შედის იგივე პირველი ნაბიჯები, როგორი ეტიკეტით უნდა ვილაპარაკოთ ტელეფონზე, რომ ჩვენს დაპატიჟებას ჰქონდეს ეფექტური შედეგი.
როგორი სისწრაფით და გარკვეულად უნდა ელაპარაკოთ დაპატიჟების დროს, ხო? ხარ თუ არა მზად რომ ვინმე გეტყვით უღარს და თქვენ ამაზე გული არ გავისკდებათ, ასე ვთქვა და გააგრძელებთ დაპატიჟებას, რომ გააკეთოთ სტატისტიკა მინიმუმ, ხო? და დასრულება თქვენი სატელეფონოს არის დასრულება ამა იყოს სტრესთან დაკავშირებული, თქვენ უნდა გქონდეთ უკვე 5-დან 4 ან 5 პასუხი დიახ. ასე უნდა დაამთავროთ ლაპარაკი. ასევე საუბრის გარეშე შეგიძლიათ ოფიციალურ პირებს ელექტრონულ ფოსტაზე გაუგზავნოთ მოწვევები ამ პრეზენტაციაზე. და პრაქტიკაში ნაჩვენებია, რომ სრულყოფილება სწორედ მაშინ არის, როდესაც უკვე გამკვლელი გაქვს შედი მდგომარეობა, უკვე დაბადებული გაქვს სტუმრები, უკვე იცი ზუსტად რასაკეთე პრეზენტაციას როდესაც აღარ და იწება ესეთი სახით აქტიური მუშაობა და აქტიურ საკითხებზე ასე ვთქვათ გადასვლა. არსებობს კითხვები, რომელიც პარტნიორებთან და თანამშრომლებთან ერთად უნდა გაიაროთ, რამდენად ერგება ეს კითხვები მაგალითად შენ სამუშაოს, ხო, რამდენად ერგება, რამდენად გჭირდება და თუ ეს არ ერგება, არ არის პრობლემა, შენ შეგიძლია ეს კითხვები შეცვალო. და თქვათ შენი მენტალიტეტი, შენი ქვეყნის, შენი გუნდის, შენი ხალხის, ასე ვთქვათ, უკავშირებზე ააგო ესეთი შეკითხვები, რომელიც რეალურად მუშაობს, ხო? და არის კიდევ კითხვები, რომელიც ხურავს ამ მოლაპარაკებებს, ნამდვილად წარმატებით და წინსვლით ხურავს ამ მოლაპარაკებებს. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორ კეთდება. მხოლოდ ამ შემთხვევაში წარმატებით დავამთავრებთ ასეთ შეხვედრებს. პირველი, რასაც ვითხოვთ ჩვენ თანამშრომლებისგან, რომ უნდა იყოს ყურადღებიანები და ძალიან კარგად მოუსმინოს სტუმრებს და კლიენტებს, და როდესაც უკვე შედგება კომერციული საუბარი, რომ მოხდეს გადაწყვეტილების მიღება, რა თქმა უნდა, იქ ყველა უსმენს თავის კლიენტს, მაგრამ ყველაზე მთავარი არის აქამდე როგორ უნდა მიიყვანო ადამიანი. პირველი, რომ უნდა გამოიყურებოდეს საუკეთესოდ და უნდა ქონდეს იმიჯი რეალურად კომპანიის და უნდა იცოდეს შვიდი ნაბიჯი, როგორ ჩაატარო გაყიდვები ძალიან დიდი წარმატებით. მინდა გითხრათ, რომ აი ეს შვიდი ნაბიჯი ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, კლიენტს ვაჩვენოთ ინვესტიციები, პროექტი, რა გადაწყვეტილების მიღება შეუძლია RTS. მოუყვეთ აუცილებლად კლიენტს, რომ ყველა დოკუმენტაცია, რომელიც არის პლატფორმაზე, არის რეალური დოკუმენტები და გავაცნოთ მას ეს დოკუმენტები, ხო, რომ ან უსაფრთხოდ იცნოს თავი, დაუსვით აუცილებლად შეკითხვა, რა მოთხოვნილებები აქვს კლიენტს ჩვენს პროექტთან დაკავშირებით, ხო? და რა უნდა მას სინამდვილეში, რომ ვიცოდეთ რას ვაკეთებთ. დააჯამეთ ის პრიორიტეტები პაკეტებისა, რომელიც მათ მოსწონთ და აქედან გააკეთებინათ არჩევანი, რომელი უნდა გააკეთოს, აი ეს მეოთხე. მეხუთე არის კითხვები, რომელიც თქვენ გაინტერესებთ და ასევე კითხვები, რომელიც მას აინტერესებს. აუცილებლად აი ამ კითხვებთან დაკავშირებით უნდა შედგეს საუბარი, დიალოგი, რომ ეს კითხვები დაიხუროს, ხო, მასთან დაკავშირებით. კარგი იქნება თუ გააკვეთ საუბარში და გაცნობაში, რომ როგორი ფინანსური მდგომარეობა აქვს ადამიანს, რომ არც აცდენილი არ იყოს ჩვენი შეთავაზება და ზუსტად ისეთი იყოს მას, რო ჭირდება, და აუხსენით რა ნაბიჯებია საჭირო რეგისტრაციის შემდგომ და დავიწყე. აქტიურად ახლა აი აქ ჩვენ რაც ჩამოთვალეთ ეს 7 მნიშვნელოვანი ნაბიჯი, 7 მნიშვნელოვანი ნაბიჯი ნამდვილად არის საჭირო ნებისმიერი ადამიანისთვის, როდესაც იგი მოლაპარაკებებს აწარმოებს. აწარმოებს მოლაპარაკებებს. და რა შეეხება კომერციულ საუბარს, რაზე უნდა ვილაპარაკოთ, ხო? პრინციპები არის მოკლე, გარკვეული, კონკრეტული და ლაკონური უნდა იყოს და სტრუქტურა უნდა იყოს, რომ პირველ დაწყებულ კონტაქტზე პირველი შთაბეჭდილება როგორია, რა უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ გამოვიწიოთ ნდობა, გავარკვიოთ კლიენტის მოთხოვნილებები, დაუსვათ ისეთი შეკითხვები, რომ ჩვენ ეს გავიგოთ, მას შესთავაზეთ გადაწყვეტილება, რა შეუძლია გააკეთოს, ისაუბრეთ არგუმენტაციით, რომ ის დარწმუნებული იყოს, ფოკუსი ქონდეს კონკრეტულად ამ საკითხებზე. და ასევე არსებობს ტექნიკა დახურული კითხვებისა. აქ უკვე თქვენ აჯამებთ მის მდგომარეობას,
რა შეიძლება შემდგომ გაკეთდეს. რეგისტრაცია, რა თქმა უნდა, მარტივია, იმიტომ რომ უფასოა და ბევრი მოდის ამაზე, თუმცა ხანდახან ამაზე და ციციან უარის თქმა და დასასრულს ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს ისეთი სერვისი, თანამშრომლების, ასე ვთქვათ, ყურადღების მიქცევა და ხელის მიყოლება შეგვიძლია ძალიან კარგად. ამაში უნდა გამოვიყენოთ მარკეტინგის მასალები და ძალიან ეფექტური იქნება შემდგომი ჩვენი ნავიჩი. აი, ასეთი საკით შეიძლება ითქვას, რომ დამთავრდება მოლაპარაკება გადაწყვეტილებით და დღეს მე მინდა დღევანდელი ტრენინგი ასეთი საკით დავამთავრო. ფაქტურად დაწურლებით გავიარეთ ყველა ნაბიჯები, როგორ შეიძლება ადამიანმა იმუშაოს. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის, რომ დღეს მომისმინა და ჩემთან ერთად იყავით და გემშვიდობებით შემდეგ ოთხშაბათამდე. კარგად სანდებოდით, ნახვამდის.